სენატში განხილვები გვეუბნება ერთ მთავარ ამბავს, რომელიც მდგომარეობს შემდეგში, რომ შეერთებულ შტატებთან და მთლიანად დასავლეთთან სამწუხაროდ ამ მთავრობას აღარ აქვს რესურსი, რომ აღადგინოს ურთიერთობები და გადავიდეს პარტნიორულ სტრატეგიულ კავშირებზე, იმიტომ რომ მათთვის უკვე ნათელი გახდა ბოლო მთელი წელიწადი ორი წლის განმავლობაში, პირდაპირ თავს ესხმიან, საჯაროდ აკრიტიკებენ, ლანძღავენ, როგორც ევროპულ მთავრობებს და ბრუსელს, ასევე ვაშინგტონს და შეერთებული შტატების ადმინისტრაციას. აქედან გამომდინარე, ისინი გვეუბნებიან, არ მოტყუდეთ ქართულ ოცნებას რესურსი, რომ ჩვენთან კარგი ურთიერთობები ჰქონდეს, უბრალოდ აღარ აქვს. იმიტომ რომ ესენი, როდესაც გამოდიან ამ ლანძღვა შეტევების შემდეგ, ამბობენ, რომ ჩვენ 20-30-ში მაინც შევალთ ევროპაში. აი ამ ტყუილის არ დაიჯეროთ ხალხნო. ამას გვეუბნება ყველა ის ინიციატივა, კანონმდებლობა, რომელსაც მათ შორის იღებენ ვაშინგტონშიც. მეორეს მხრივ, მათი დამოკიდებულება ქართული სახელმწიფოს მიმართ, ქართველი ხალხის მიმართ არის დიამეტრალურად განსხვავებული, იმიტომ რომ მათ იციან ჩვენი მისწრაფება, მათ იციან რა არის ჩვენი ისტორიული და პრინციპული მისია, რომ ეს არის ევროატლანტიკურ სივრცეში სრულუფლებიანი წევრობა და აქედან გამომდინარე ქართულ სახელმწიფოს ყოველთვის დაეხმარებიან. აქედან გამომდინარე ჯერი ჩვენზეა, გადაწყვეტილება ქართველი ხალხის მისაღებია და 26 ოქტომბერს უნდა გაფორმდეს ეს გადაწყვეტილება დემოკრატიული, დღეს რომ ოპოზიციაში არის აი იმ კოალიციური მთავრობით, აუცილებლად შევცვლით ქვეყნის ვექტორს და საგარეო ტრაექტორიას და დაუახლოვდებით აღვადგენთ იმ პარტნიორულ მეგობრულ ურთიერთობას შეერთებულ შტატებთანაც.